მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ. გამარჯობა. მე ვარ ნინო ჯანჯღავა, კომპოზიტორი, პიანისტი, ფლეიტისტი, როცა საჭიროა დირიჟორი, საავტორო სტუდიის დამფუძნებელი, საოჯახო ფოლკ ჯგუფ სტუმარის წევრი, პედაგოგი, კლასიკური გიტარის კონკურსის თანაორგანიზატორი, მეგობარი, მეუღლე, შვილი და მალამუტი ფრიდას პატრონი. როგორ და რატომ გადავწყვიტე მუსიკოსობა და სად მივიღე პროფესიული განათლება? ეს იყო ჩემი ნება, თავისუფალი ნება. გავეკიდებ გერებს, როდესაც ვამთავრებდი მუსიკალურ სკოლას, ჩემმა მშობელმა დედამ მითხრა, რომ შემეძლო ჩემი არჩევანი გამეკეთებინა, თუ მინდოდა, რომ პროფესიად ჩემი პროფესიად მუსიკა გამხდარიყო, მაშინ მე თვითონ უნდა მომეძებნა ის გზები, თუ როგორ გამეგრძელებინა შემდგომში სწავლა. და ეს საკმაოდ დრამატული ეპიზოდი იყო ჩემს ცხოვრებაში, საერთოდ არაფერში არ მეხმარებოდა და მაკვირდებოდა, რამდენად მჭირდებოდა მე ეს სპეციალობა. ვინაიდან თვითონ პიანისტია და ფიქრობდა, რომ თუ ძალიან არ უნდა ადამიანს ეს პროფესია, არანაირი ხელშეწყობა ვერ დაეხმარება იმაში, რომ მან პროფესია კარგად შეისწავლოს და შემდეგ მთელი ცხოვრება ეს პროფესია ატაროს. და ზუსტად ასეთ ექსტრემალურ მდგომარეობაში ავირჩიე ეს გზა და გავხდი მუსიკოსი. პროფესიული განათლება გავაგრძელე ექსპერიმენტულ 10 წლებში კონსერვატორიასთან არსებულში, შემდეგ კი კონსერვატორიაში დავამთავრე კონსერვატორია კომპოზიციის სპეციალობით და ასევე ასპირანტურაც. რა მუსიკას ვუსმენდი თინეიჯერობის ასაკში? მახსოვს, რომ ვუსმენდი ყველანაირ მუსიკას, განსაკუთრებით მიყვარდა ზავინო სინდიკატი, იმიტომ რომ ჩემი დედაშვილი მოდიოდა ხოლმე თავისი ფლეილისტით და გვასმენინებდა ყველაფერს, რაც საუკეთესო ჰქონდა. და ასევე ძალიან მიყვარდა საცეკვაო მუსიკა, დისკო. ჩავთავდით და ვცეკვავდით და ვცეკვავდით ბევრს. რომელი ეპოქის მუსიკა მომწონს ყველაზე მეტად? ჩემთვის ძალიან საინტერესოა 20 საუკუნის დასაწყისი, მაშინ როდესაც მეორე ავანგარდი იყრიდა ფესვებს მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში და გერებს ნამდვილი რევოლუცია მოუვიდა ამ პერიოდში. ზოგი საით წავიდა, ზოგი საით, და ბოლო-ბოლო მივიდა 12-ტონიან სისტემამდე. დაიკარგა ცენტრი და მთელი სმენითი სამყარო ჩავარდა დიდ ექსტრემალურ მდგომარეობაში. ძალიან ღია ჭრილობასავით არის ეს ამ პერიოდის მუსიკა და ძალიან საინტერესო იყო ყოველი ნაწარმოების შექმნის ისტორია. და ამიტომ თავისი ექსტრემალური მდგომარეობის გამო ყველაზე ძალიან ეს პერიოდი მიზიდავს მუსიკის ისტორიაში. ბავშვებისათვის წერ ნაწარმოებებს და მათ ვასწავლი კიდეც, როგორ უნდა დავაინტერესოთ ბავშვები მუსიკით. დღეს ბავშვებს აღარ ვასწავლი, დღეს მაქვს სიმღერის მოყვარულთა გუნდი, რომლებსაც ვასწავლი სიმღერას, თუმცა ბავშვებთან დაკავშირებით მაქვს საკმაო გამოცდილება. ვასწავლიდი ასევე ჩვეულებრივ სკოლაში და მათთვის საინტერესოა ყველაფერი, რასაც სიყვარულით მიაწვდი. როგორ უნდა დავაინტერესოთ ბავშვები მუსიკით და პირველ რიგში ბავშვებს უნდა ზუსტად მივაწოდოთ ინფორმაცია მუსიკის შესახებ, რომ ეს არის ემოციური ინფორმაცია გადაცემული ბგერებით, ეს არის ჩვეულებრივი საურთიერთობო ენა. და რა თქმა უნდა, უნდა მოვასმენინოთ ის მსოფლიო შედევრები, რომლებიც ამ ინფორმაციას თვალნათლივ ატარებენ, თუ ყურნათლივ, თუ როგორც არის. ჩემი სხვადასხვა კლასიკური ნაწარმოებები, თუნდაც საგუნდო ქნილებები, წარმატებით სრულდება სხვადასხვა ქვეყნებში. რომელი იყო ყველაზე დასამახსოვრებელი და სასიამოვნო ჩემთვის? უცხოეთში ჩემი მუსიკა ჩემს გარეშე სრულდება და ისეთ დარბაზებში, ისეთ აკუსტიკურ გარემოში, ხანდახან ძალიან მშურს ხოლმე ამ ნაწარმოებების. და თან, რა თქმა უნდა, მიხარია, ისინი ჩემგან აბსოლუტურად დამოუკიდებელი არსებები არიან და უკვე თავისთვის ცხოვრობენ ჩემგან დამოუკიდებლად. რაც შეეხება დასამახსოვრებელი ჩემთვის
სასწაული მომენტი იყო, როდესაც თეატრალურ ინსტიტუტის სცენაზე ბატონ თემო აბაშიძის ჯგუფმა დადგა გალობანი სინანულისანი. ეს იყო ერთწლიანი ძალიან დაძაბული შრომა. ფაქტიურად ისეთმა სტუდენტებმა, რომლებმაც ნოტებიც კი არ იცოდნენ, შეასრულეს ურთულესი საგუნდო პარტიტურა მოძრაობასთან ერთად. მეც მთელი წელი, რა თქმა უნდა, ძალიან დაძაბულად ჩართული ვიყავი ამ პროცესებში და პრემიერა მოვისმინე კულისებიდან. ეს იყო არაჩვეულებრივად დასამახსოვრებელი მომენტი და ჟღერდა სულ სხვანაირად, რა თქმა უნდა, კულისებში ისე არ ჟღერს, როგორც ეს დარბაზიდან, თუმცა ჩემთვის ეს იყო ყველაზე დასამახსოვრებელი შესრულება ჩემი ნაწარმოების, რომელიც თანამედროვე კლასიკური კომპოზიტორების ნაწარმოებები მომწონს ყველაზე მეტად. ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, ავტორი მუშაობს ძალიან საინტერესოდ, თუმცა გამოვყოფ უკრაინელ კომპოზიტორს ვალენტინ სილვესტროვს, და რომელიც ფაქტიურად უფროსი თაობის წარმომადგენელია, აქვს შესანიშნავი სიმფონიური მუსიკა, ვოკალური მუსიკა, საფორტეპიანო მუსიკა, კამერული, ყველა ჟანრში თანაბრად საინტერესოდ მუშაობს და ყოველთვის თვალყურს ვადევნებ ხოლმე მისი ნაწარმოებების ახალ სიას. ასევე რებეკა საუნდერსი, რომელიც ინგლისში ცხოვრობს, ის ჩემი ტოლია, ასაკით, არის ძალიან საინტერესო კომპოზიტორი, ტემბრალურ მუსიკაში ეძებს სიახლეებს და ასევე მისი მუსიკა ჩემთვისაც ამ ეტაპზე ძალიან საინტერესოა. ამოწურა თუ არა კლასიკურმა მუსიკამ საკუთარი თავი და განიცადა თუ არა ტრანსფორმაცია სხვა მუსიკალურ ჟანრებში. კლასიკურმა მუსიკამ არამც თუ ამოწურა თავი საკმაოდ გაშალა ფრთები, თუმცა ჩვენს ქვეყანაში ისეთი მუსიკის ჟურნალისტი, როგორც ლაშა გაბუნია, და ლაშა გაბუნიას მე მარტო ინტერვიუებიდან არ ვიცნობ, რა თქმა უნდა, მე ვიცი ლაშას ერუდიცია, ის ჩემი მეგობარია, და აი ლაშასთვისაც, რომ ეს ნიშნავს, რომ კლასიკურმა მუსიკამ ამოწურა თავისი შესაძლებლობები ჩვენს ქვეყანაში, ეს იმის მაუწყებელი, რომ საერთოდ არაფერი არ კეთდება ჩვენს ქვეყანაში იმისთვის, რომ აკადემიური მუსიკის სიახლეები რაღაცა დოზით მაინც ჟღერდეს. მე აღარ ვიცი უკვე ჩემი პროტესტი, როგორ გამოხატო ამ უდიერი დამოკიდებულების მიმართ, დავტოვე საქართველოს კომპოზიტორთა კავშირი, დავტოვე საქართველოს საავტორო უფლებები, აღარ ვიცი უკვე რაღა დავტოვო. უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ ეს ცუდი დამოკიდებულება ჩემს მუშაობაზე გავლენას მაინც ვერ ახდენს. მე ვაგრძელებ, რა თქმა უნდა, იმ მთელი გამომსახველი ხერხების გამოყენებას, რაც დააგროვა პირველმა, მეორე, მესამე ავანგარდმა სოფლიო მუსიკის ისტორიაში, და დღეს ისე როგორც არასდროს თავისუფალი ვარ მე ჩემს პროფესიაში და საკმაოდ გახსნილია მრავალი გზა, და მესამე ავანგარდი კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას იძლევა გამომსახველობის. ფაქტიურად ეს არის ეტაპი, როდესაც კომპოზიციაში იწყება ახალი ტემბრების აღმოჩენის რევოლუცია ძველ საკრავებთან ერთად, ან თუნდაც ახალი ემოციების დაფიქსირება ახალი ტემბრებით, ან ძველი ტემბრებით, ან პირიქით. მოკლედ ყველაფრის გაკეთება შეიძლება, იმდენად ბევრი ხერხებია უკვე გამოყენებული და იმდენად უკვე ისეთ ეტაპზე მივიდა კომპოზიტორის შემოქმედების თავისუფლება, რომ არავინ არ გიკრძალავს. პირიქით, შენგან ელოდებიან ყველაფერი მსიახლეს, ოღონდ რა თქმა უნდა, შენ უნდა გულწრფელი იყო შენი გამოხატვის ხერხებში და შენი სათქმელი უნდა იყოს მაღაზნეობრივი და ესთეტიურად გამართული. ჩემთვის ყველა დროის საუკეთესო სამი მუსიკოსი და აქედან სამი ქართველი მუსიკოსი. ჩემთვის მინდა დავასახელო დირიჟორი, რომელიც მიყვარს, ეს არის ბრუნო ვალტერი, გერმანელი დირიჟორი. ძალიან მიყვარს ჯოზავინული, პოლ ჰილერი გუნდის დირიჟორი, სამი საუკეთესო ქართველი მუსიკოსი. გამოვყოფდი ნამდვილად მარინა იაშვილს, მე ვიოლინეს, ასევე ვერ დავასახელებ კიდე კონკრეტულად, ძალიან ბევრი კარგი შემსრულებელი ყავს სამების საკანთო დროგუნჩი.
არაჩვეულებრივი ხმები აქვთ მუსიკოსებს, ასევე ფოლკლორული ანსამბლი შავნაბადაში არაჩვეულებრივი ხმები აქვთ შემსრულებლებს. გამოვყოფდი ქართველი მუსიკოსებიდან ნიაზ დიასამიძეს, რომელიც არის ძალიან გულწრფელი თავისი მსმენელის და მაყურებლის მიმართ. ჩვენ საოჯახო ჯგუფ სტუმარს გამოცემული აქვს ორი ალბომი და ჩატარებული გვაქვს უამრავი კონცერტი საქართველოს მასშტაბით და მის ფარგლებს გარეთა ამხრივ რა სიახლეები გვაქვს. სიახლეები ყოველთვის გვაქვს, ყოველი ჩვენი დაჯდომა და საკრავების ხელში აღება, ეს არის რაღაც ახალი სიახლის მომასწავლებელი. ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ თავს უკვე მეტს ვთხოვთ, ვიდრე ადრე ვთხოვდით. ჩაწერებსაც დიდი ხანი დავითი, ჩვენი ხმის რეჟისორი, ასევე სტუმარის წევრი, უფრო დიდი ხანი ამუშავებს თითოეულ ბგერას ჩანაწერში. ნელ-ნელა ვაგროვებთ მასალას მესამე ალბომისთვის. უფრო სწორედ ის თვითონ გროვდება. ჩვენი ეს პირდაპირი ამოცანა არ არის, რომ მაინდამაინც ალბომი ჩავწეროთ და გამოვცეთ. ეს არის უბრალოდ ჩვენი შინაგანი მოთხოვნა, როგორც უბრალოდ ბგერებთან ურთიერთობა. თუმცა ჩვენს მეგობრებსაც რომ ვუზიარებთ ხოლმე, ეს ჩვენთვის ძალიან ძალიან დიდი სიხარულია. ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ქვეყანაში თუ მის ფარგლებს გარეთ. საავტორო სტუდიას აქვს კლასიკური მუსიკის რადიო. როგორ შეიძლება მისი მოსმენა და რა შედის ამ რადიოს რეპერტუარში? ეს არის ინტერნეტ რადიო. რადიოს რეპერტუარში შედის კლასიკური მუსიკის ოქროს ფონდი, რა თქმა უნდა. საუკეთესო ჩანაწერები ტრიალებს ჩვენს რადიოში. საავტორო რადიო ასევე ქვია. შემიძლია მისი მისამართი უფრო კონკრეტულად გითხრათ. ეს არის www.stumari.g, ჩვენი სტუდიის საიტი, სადაც არის ლინკი რადიო და იქვე არის წერტილი, რასაც დააჭერთ და ტრანსლაცია თქვენს ხელთაა. რადიოს რეპერტუარში არის კლასიკა, არის თანამედროვე მუსიკა, არის საგონდო მუსიკა, საფორტეპიანო, საკრავიერი, არაჩვეულებრივი შემსრულებლები მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ ყოველთვის ვხედავთ ხოლმე ჩვენს მსმენელს ჩამონათვალში, ისე რომ დაგინახავთ, რომ უსმენთ რადიოს, ჩვენ გაგვიხარდება და ჩვენ უფრო დავავალდებულებთ საკუთარ თავს, რომ უფრო საინტერესო გახდეს ეს რადიო თქვენთვის. მუსიკას რომ არ გავყოლოდი, რა პროფესიას ავირჩევდი? დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი ქიმიკოსი. გავაკეთებდი ლაბორატორიულ ცდებს და აუცილებლად შემოქმედებითად მიუდგებოდი ნივთიერებების ამ არაჩვეულებრივ პროფესიას. შევქმნიდი აუცილებლად ახალ ნაერთებს და აუცილებლად რაღაც სიახლემდე მივიდოდი. ყოველ შემთხვევაში ზუსტად ვიცი, რომ ლაბორატორიაში ჩემი ყოფნა იგივე სიხარულს განმაცდევინებდა, რაც ბგერებთან. და ბოლოს, რის ან ვის მოსმენას ვურჩევ რადიო მსმენელს? ანუ ჩემი რეკომენდაცია. ჩემი რეკომენდაცია: თუ გინდათ საკუთარი თავის აღმოჩენა, მოუსმინეთ სიჩუმეს. თუ გინდათ მხიარულება, მოუსმინეთ მოცარტს. თუ გინდათ გადაწყვეტილებები ძნელად, დიდი გზით, ფუნდამენტალურად, მაგრამ კარგად მიიღოთ, მოუსმინეთ ბეთჰოვენს. და რა ვიცი, ყველაფერს მოუსმინეთ, არ მოუსმინოთ უბრალოდ მატყუარა ადამიანების მუსიკას. გისურვებთ წარმატებებს. მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. მაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ.